საკითხია ქალაქში ჩატარდა ახალგაზრდული საბავშვო ფესტივალი თეთრი თოლია, სადაც გამოფენილი იყო ყველა ამ კონკურსში მონაწილე სახელმწიფოს დროშები ქალაქში, მოხდა სამწუხარო ფაქტი, ნაციონალური მოძრაობა, რომლის პოლიტიკა ყოველთვის იყო პროვოკაციული და არაპრინციპული რუსეთის მიმართ, დაწვა ეს დროშა ქუჩაში და მოხდა გაცილებით უფრო ცუდი ფაქტი ამის შემდეგ, მერიამ უყოლა დროშა ჩამოხსნა ამ ფესტივალის დღეებში. Ეს იყო დიდი უსუსურობა თუ უნიჭობის გამოვლენა, რაც გააკეთა მერიის მხრიდან. ქართული ოცნების პოზიცია რუსეთის მიმართ არის პრინციპული, მაგრამ არა პროვოკაციული. ქართულ საზოგადოებას, ისევე როგორც თქვა ნორვეგია ხალხს, შეუძლია მოითმინოს ის, რომ ასობით ადამიანის დამხოცა კვლევი იჟეს ციხეში, ქონდეს რელის მოლისმო, ქონდეს კომპიუტერი, შენიერად იმყოფებოდეს იქ საუკეთესო პირობებში და ამაზე არ გამოთქვამდნენ რაღაც წუხილებს. ადგილად ეს არის ცივილიზებული, გაათლებული საზოგადოება. ზუსტად ასე. ფოთის საზოგადოებას მაგვარ დარწმუნებული შეუძლია, როდესაც ფესტივალი ესე უყურებს რუსეთის დროშას, როგორც აი ამ ბავშვების ქვეყნის დროშას და არა მაინდამაინც ტაგებზე აღმართულ რუსულ დროშას და როცა საჭიროა, როცა ამას მოითხოვს პოლიტიკა, შესაბამისადაც მოიქცეს. მაგალითად ისე, რომ ქართული საქართველოს პრეზიდენტის ინაუგურაციაზე არ არის რუსეთის დელეგაცია დაპატიჟებული და მათი დროშა არ იქნება გამართული. ამ ყოველთვის უნდა გამასწავლოთ ერთმანეთისაგან, ამით უნდა გამოირჩეოდეთ ისეთი ქვეყნებისაგან, ისეთი რაღაც ჯგუფებისაგან, რომლებსაც ამის გარშემო არ შეუძლებენ. ქართული ოცნება, მეორე, არის პრინციპული რუსეთის პოლიტიკის მიმართ.